გამარჯობათ, ჩემო გამომწერებო და არხის სტუმრებო. ეს გახლავთ ვიდეო თქვენთვის, რას ფიქრობს, რას გრძნობს, რას მოიმოქმედებს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. მაშასე წარმოიდგინეთ ვიზუალურად თქვენი რჩეული, ვინც გაინტერესებს, რას ფიქრობს თქვენზე. და იმეორეთ მისი სახელი გულში. ნახოთ მისი სიგნიფიკატორი კარტი. ვინ არის ის? რათა დარწმუნდეთ, რომ თქვენი ადამიანია და ეს გაშლა არის კონკრეტულად თქვენს წყვილზე. ესე იგი, ეს არის ადამიანი, მესაკუთრე ადამიანი, რომელიც უფრო დაგროვებისკენ არის მიდრეკილი, ვიდრე ფლანგვისკენ და გაცემისკენ. არის ძალიან ლოგიკური, კონსერვატული ბუნების. ზოდიაქოს მიხედვით შესაძლებელია არის თხის რქა, ქალწული ან კურო. თუმცა არ არის აუცილებელი, რომ მზე ყავდეს ამ ნიშნებში. შესაძლებელია მთვარე და ასცენდენტი. ან რაიმე ისეთი წამყვანი იყოს მის, ასე ვთქვათ, ნათალურ რუკაში მიწის სტიქია. ვინ ხართ თქვენ? ესე იგი, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც რაღაც ენერგეტიკით ამ მომენტში კონკრეტულად თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანთან ძალიან ახლოს ხართ. თქვენ ასევე გიყვართ დაგროვება, შეგროვება, შესაძლებელია თქვენ უკვე გაქვთ მიღწევები ცხოვრებაში, უკვე გამოიმუშავეთ რაღაც თქვენი შრომით, შესაძლებელია თქვენი შრომის ხარჯზე, თანხები, რითიც შეიძინეთ, თქვათ არაერთი შენაძენი და ზოგადად ფინანსები ამ მომენტში ძალიან დიდ როლს ასრულებს თქვენ ცხოვრებაში. შესაძლებელია თქვენ ასე ვთქვათ ამ მომენტში შემოგდით ფინანსები ან ფიქრობთ რაღაც ფინანსურ სარგებელზე. დიდი რაოდენობით ამოდის ძირითადად ფინანსური და სამსახურებრივი, ასე ვთქვათ, ან ბიზნესი შესაძლებელია, ვისაც ბიზნესი გაქვთ, ამ კუთხით აქტივობა ამოდის დიდი რაოდენობით თქვენ ცხოვრებაში. ასევე შესაძლებელია იყოს რუტინული სამუშაო, რომელსაც თქვენ ასრულებთ, ასე ვთქვათ, საქმიანობა და ამან შეიძლება თქვენ მომავალში შემოგიტანოთ შემოსავალი ფინანსები, რაღაც დაახლოებით ამდაგვარია თქვენი სიგნიფიკატორი კარტი. კარგით, ვისთანაც დაემთხვა ძვირფასებო, განაგრძეთ ნახვა. ვინც სრულიად სხვა ტიპაჟი ხართ და თქვენთვის არ არის აქტუალური, რაც უკვე ვისაუბრე, ასკროლეთ და გადადით თქვენთვის საინტერესო ვიდეოზე. რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე? ძალიან კარგი კარტები ამოგევიდა ძვირფასებო. ის ფიქრობს, რომ თქვენ ხართ მისი მეწყვილე, თქვენ ხართ მისი პარტნიორი, თქვენ ხართ საუკეთესო მის ცხოვრებაში. ანუ თქვენ ხართ ის, ვისთანაც ის თავს გრძნობს აი ისეთად, როგორიც არის რეალურად, ვისთანაც არ უწევს მას თამაში და რომც ითამაშოს თავშად რაღაც კუთხით ამ ადამიანმა, ზუსტად იცის, რომ თქვენ მას სინქრონში აყვებით, ფეხს აუწყობთ და თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც უსიტყვოდ გესმით მისი. მას სურს თქვენთან მოსვლა. რადგან თქვენს გვერდით ის მუდამ თავს გრძნობს გამარჯვებულად, ამაყად და ასე ვთქვათ, მის თავს უფრო მეტად აფასებს თქვენს გარემოცვაში, თქვენს გვერდით. რას მოიმოქმედებს ეს ადამიანი, დრო მიუთითეთ ძვირფასებო თქვენ თვითონ, დაახლოებით ესე ნახოთ ერთი თვის განმავლობაში, რას მოიმოქმედებს, რა ნაბიჯებს გადმოდგამს თქვენსკენ ეს ადამიანი.
რაღაც უდიდესი ტრანსფორმაცია ძვირფასება. არ ჩქარობს, ასე ვთქვათ, ადამიანი აქტიურობას არ ჩქარობს. რატომ? იმიტომ რომ მას აქვს ტრანსფორმაცია გასავლელი, რომელსაც ახლა ამ მომენტში ის გადის ამ ტრანსფორმაციას. ჯერჯერობით ისეთი რაღაც ჩანს თითქოს რომ არ აპირებს, ასე ვთქვათ, ასპარეზზე გამოჩენას თქვენ ცხოვრებაში. ჯერჯერობით თქვენ დამალული ყავხართ, ასე თქმა არ მინდა. ანუ თქვენ სტატუსს არ განიჭებთ ჯერჯერობით, აქ ასე ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან იჭვიანობს თქვენზე, აინტერესებს ყველაფერი თქვენ შესახებ, მას გონია, რომ თქვენ რაღაცას უმალავთ, თქვენ რაღაცას არ ამშხავნებთ და რაღაც თავს იცავთ თითქოს მისგან, თითქოს, ანუ ის თავს კი არ გესხმით, უბრალოდ თქვენ ხართ ისეთ რაღაც თავდაცვის პოზაში, რომ ამ ადამიანმა არ მიიღოს იმაზე მეტი ინფორმაცია თქვენზე, ვიდრე თქვენ თვლით საჭიროთ. ეს შეიძლება ძვირფასებო რეალობა არ არის, უბრალოდ ეს ადამიანი ფიქრობს ასე და აღიქვამს ასე თქვენს, ასე ვთქვათ, მოქმედებებს. მოგვიანებით ის აპირებს იმოქმედოს, მოგვიანებით. გეგმებში მას ასე აქვს და რო იმოქმედებს, რას შემოგთავაზებთ, ანუ მოგვიანებით ის აპირებს რაღაც შემოგთავაზოთ. და რა იქნება ეს შემოთავაზება მისი მხრიდან? თქვენ ხართ მისი საყვარელი ადამიანი, თქვენ ხართ ის, ვინც ჭეშმარიტად უყვარს მას, ვინც ენატრებით. რატომღაც ამოდის მონატრების არკანი, ძვირფასებო, ვისაც გვერდით გყავთ თქვენი პარტნიორი და ზუსტად იცით, რომ არ ენატრებით, რა თქმა უნდა, ეს გაშლა არ გეხება თქვენ. აქ ამოდის უდიდესი მონატრება, უდიდესი სიყვარული. ასევე მას მიაჩნია, რომ თქვენ ხართ ძალიან ჭკვიანი, თქვენ ხართ პროფესიონალი თქვენ საქმეში. დაუშვათ თუ მუშაობთ სადმე, რაღაც პროფესია გაქვთ, რაშიც ხართ შეუდარებელი და ზოგადად ენერგეტიკა თქვენი მისთვის არის ძალიან გემრიელი, ძალიან მიმზიდველი და მას სურს შემოგთავაზოთ ოჯახი, თითქოს ასეთი რაღაც არის, მაგრამ ეს არის ილუზია. ანუ ოჯახის ილუზიის შემოთავაზება სურს, რაღაც ესეა, რადგან ძალიან უყვარხართ და რადგან სურს მას, რომ დაგარწმუნოთ, რომ თქვენთან ოჯახის შექმნა უნდა. და ეს რეალურად ასეა, რატო ამოდის, რომ თითქოს ილუზიაა ეს. ეხლა ვეძებასება. რეალურად ეს არის ადამიანი მარტოსული. მნიშვნელობა არ აქვს, ძალიან დიდ ოჯახშიც რო ცხოვრობდეს, ან ვინმე ყავდეს გვერდით, ან არ ვიცი, ვინც არ უნდა იყოს მის გვერდით, ის თავს გრძნობს მარტოსულ ადამიანად. ეს არის რაღაც ტრამალის მგელი, ასე ვთქვათ, ადამიანი, რომელიც მარტო მიუყვება ცხოვრების გზას და არ აპირებს, ასე ვთქვათ, ვინმე დაიმგზავროს. კარგით. გრძნობა არც გვეკითხავს თავისით ამოვიდა, რომ უყვარხართ უზომოდ, მაგრამ მაინც ვეკითხოთ კონკრეტულად, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. დეპრესიაში ადამიანი ღელავს, ბნება აქვს უდიდესი თქვენს მიმართ.
ძვირფასებო ვეღარ ვასწრებ ამ ვიდეოს.